მოგესალმებით, ხალბატონებო და ბატონებო. მოგესალმები ყველას, ვინც დღევანდელი შეხვედრის ორგანიზებაში თავისი წვლილი შეიტანა. ევროკავშირის წარმომადგენლობას, გაეროს წარმომადგენლობას, საქართველოს მთავრობის წარმომადგენლობას, ვინაიდან ამ დღევანდელი ღონისძიების ორგანიზატორი საქართველოს მთავრობაა და მეც ვერთები იმ განცხადებას, იმ ნათქვამს, რომ დღევანდელი ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანია და სიმბოლურია. როგორც ბატონმა ირაკლი ბძანა, ახალი მთავრობის შექმნის შემდეგ პრემიერ-მინისტრის რანგში, ბატონი ირაკლი სწორედ ამ ღონისძიებას ესწრება პირველად და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვის მოვლენა. ჩვენს დღევანდელ ღონისძიებას ჰქვია ადამიანის უფლებების საქართველოში მომავლის გეგმები. და ბუნებრივია, ჩვენ მომავალზე ვფიქრობთ. და მომავალში რა სპირდება მთავრობა ადამიანის უფლებების სფეროში, საკუთარ მოქალაქეებს და პარტნიორებს ევროპაში თუ ევროპის მიღმა, ესაა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განაცხადი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ახალი ხელისუფლების. 25 წლის წინ ახალგაზრდა იურისტთა ჯგუფი შევიკრიბეთ და დამოუკიდებელი საქართველოს კონსტიტუციის მოდელზე დავიწყეთ ფიქრი. და მახსოვს, მაშინ ჰქონდა ასეთი დამოკიდებულება. ყველას, ვინც დამოუკიდებელ საქართველოზე ვფიქრობდით, რომ კონსტიტუციაში ხომ მოვალეობები უნდა ეწეროს მოქალაქის და რაშუაში ადამიანის უფლებები, რომელსაც ყური მოუკარით სადღაც, ამოვიკითხეთ წიგნებში და თავისთავად კონცეფცია ვერ გავიგეთ და ვერ ჩავწვდით. იმიტომ რომ კონსტიტუცია მანამდე იყო ადამიანის მოვალეობების ჩამონათვალი და მოვალეობების ოცნებად ამსახველი მოვლენა. სამწუხაროდ 25 წელი გავიდა მას შემდეგ და ამ წლების განმავლობაში ჩვენ ისევ და ისევ ამ კონცეფციის ტყვეობაში რჩებოდით. და ადამიანის უფლებები რჩებოდა ხელისუფლებისთვის რაღაცეთ აუცილებელ ბოროტებად, რომელზეც საუბარი აუცილებელია, რომელზეც კონფერენციების ჩატარება აუცილებელია, რომელზეც ანგარიშების გაგზავნა ევროსაბჭოში და სხვა სტრუქტურებში აუცილებელია. მაგრამ სინამდვილეში, რეალურ ცხოვრებაში, ხელისუფლებები ცხოვრობდნენ სხვა პრიორიტეტებით. იმიტომ რომ იყო ასეთი განწყობა და განცდა, რომ ჯერ დამოუკიდებლობა და მერე დემოკრატია. სტაჟიან დამკვირვებლებს საქართველოს პოლიტიკური ცხოვრების გახსოვთ ეს ლოზუნგი 80-იან წლების, 90-იან წლების დასაწყისში. ჯერ დამოუკიდებლობა და მერე დემოკრატია. სამი იყვან ამ ლოზუნგმა ის ხელისუფლება გახსოვს კარგად. მერე მოვიდა სხვა ხელისუფლება, რომელმაც დასვა ამოცანად ჯერ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ჯერ სახელმწიფოს ფორმირება და მერე ადამიანის უფლებები, მერე თვითმმართველობა, მერე ადამიანის დაცულობა და აღმოჩნდით იქ, სადაც აღმოჩნდით. ვარდების რევოლუციის შემდგომ მოსულმა ხელისუფლებამ ასევე განაცხადა, რომ ჯერ სახელმწიფო იყო შესაქმნელი და მოდერნიზაცია ნიშნავდა ძლიერი სახელმწიფოს შექმნას და მერე მოუბრუნდებოდით დემოკრატიას, ადამიანის უფლებებსა და ძირითად თავისუფლებებს. რითი დასრულდა ეს ყველაფერი, ასევე ვნახეთ. ასე რომ ჩვენ დღევანდელი ახალი ხელისუფლების წარმომადგენლებს საკმარისზე მეტი საკუთარი მწარე გამოცდილება დაგვიგროვდა იმისთვის, რომ აღარ დაუშვათ მსგავსი შეცდომა და რეალურად დავიჯეროთ, რეალურად გავიაზროთ და გავაცნობიეროთ, რომ არ არსებობს რამე სხვა, რის გამოც ადამიანის უფლებების და თავისუფლების დაცვამ უნდა მოიცადოს. იმიტომ რომ ისევ და ისევ სახელმწიფო გამტკიცდეს, ეკონომიკა წინ წავიდეს, ტერიტორიული მთლიანობას მოევლოს, სხვა პრობლემები მოგვარდეს უსაფრთხოების. და მოდი ამის შემდეგ დავუშვათ რეალური უფლებები, რეალური თავისუფლებები. მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ შეცდომას ჩვენ აღარ დავუშვებთ და გავიაზრებთ, რომ თუ ევროპისკენ მივდივართ, მაშინ დღევანდელი ევროპა ეს სწორედ ადამიანის უფლებებია. და თუ ევროპა არის ჩვენი ორიენტირი და მოგწონს ის
როგორც Europa ცხოვრობს, დაც ევროპაში ხდება, ცხოვრების დონიდან დაწყებული, ადამიანის უფლებების დაცვის მდგომარეობის დამთავრებული, ეს არის შედეგი ზუსტად იმისა, რაზეც ბატონი პრემიერ-მინისტრი ბრძანებდა, რომ ადამიანი არის ცენტრალური ღირებულება. Და შესაბამისად, ადამიანის უფლებებით არის შეზღუდული ყველა ხელისუფლება, ყველა ხელისუფალი, ყველა დონის, ყველა შტოს, ყველა მიმართულების. Მე მგონი დროა, ეს ძალიან მარტივი ჭეშმარიტება ვაქციოთ რეალობად საქართველოში. Ამისთვის ჩვენ გვჭირდება სერიოზული დახმარება. Და მე მინდა შეუერთდე მადლობის სიტყვებს ბატონი თომას სამერბერგის მიმართ და მისი სახით ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც სხვადასხვა დროის განმავლობაში, სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით დაუღალავად შრომობდა საქართველოში იმისთვის, რომ დამკვიდრებულიყო ძირითადი პრინციპები ადამიანის უფლებების და ჩვენ გავრკვეულიყავით აი ამ ძალიან სერიოზულ საკითხში. თუ როგორ დავძლიოთ პოსტსაბჭოური ეპოქა და როგორ გავიაზროთ, რომ სახელმწიფო უნდა იყოს თითოეული ადამიანის სამსახურში და მხოლოდ მაშინ შესაძლებელია დავინახოთ წარმატებული ქვეყანა, წარმატებული ადამიანები. ჩვენ ხელისუფლებას გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმები ამ მიმართულებით, ადამიანის უფლებების თვალსაზრისით. დღევანდელი ღონისძიება, მე მინდა დავინახოთ როგორც ერთ-ერთი საწყისი ღონისძიება, იმიტომ რომ განვლილი ერთი წელი საპარლამენტო არჩევნებიდან საპრეზიდენტო არჩევნებამდე იყო გარკვეული სირთულეების წელი, მოდი მარტივად რომ ვთქვა, მაგრამ ის სირთულეები დასრულდა, რაც კოჰაბიტაციის პერიოდს უკავშირდებოდა. ამიტომ დღეიდან არ დარჩა არც ერთი არგუმენტი იმისთვის, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ საკანონმდებლო დონეზე, აღმასრულებელ დონეზე, სასამართლო დონეზე არ დაიცვას ყველაზე უფრო მაღალი სტანდარტები ადამიანის უფლებების. მაგრამ ამ საკითხში ჩვენ გვჭირდება დახმარება. გვჭირდება დახმარება, იმიტომ რომ მაგალითად სამართალდამცავ ორგანოებში თუ კვალიფიციური კადრები არ იქნა მომზადებული, თუ მათ დანაშაულთან ბრძოლის თანამედროვე საშუალებები არ ექნათ ხელში, მაშინ მათ გაუჭირდებათ თავისი ამოცანის ისე შესრულება, რომ ადამიანის უფლებები არ დაირღვას. თუ ჩვენ ვერ მოახერხებთ სოციალურად ყველაზე უფრო დაუცველი თანამოქალაქეების უზრუნველყოფა ელემენტარული საარსებო პირობებით, მაშინ საუბარი მათ პოლიტიკურ უფლებებზე და თავისუფლებებზე, ეს იქნება კეკულუცობა და მეტი არაფერი. ამიტომ მთავრობას აქვს გარკვეული ჩანაფიქრები, მე თავ შევიკავებ ამაზე ეხლა უფრო კონკრეტულად საუბრისგან, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ ჰქონდეს ძალიან კონკრეტული შეფასების კრიტერიუმები. რას დავპირდებით საზოგადოებას ერთი წლის განმავლობაში და რას შევასრულებთ ამ მიმართულებით. მე მინდა იმედი გამოვთქვა, რომ ჩვენი პარტნიორები, ჩვენი მეგობრები გააგრძელებენ დახმარებას ჩვენი ქვეყნისთვის და როგორც ეს არაერთხელ გვითხოვს, დახმარება აუცილებლად უნდა მოიცავდეს ძალიან კაცრ მონიტორინგს და ჩვენ თავად ვთხოვთ ყველას, არ დაუშვათ ის შეცდომა, რაც დაუშვით პატრიცემულო მეგობრებო, მე საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენლებს მიმართავ 2003-4 წლებში, როდესაც არასწორად ჩათვალეთ, რომ საქართველოში დემოკრატიის მშენებლობა უკვე დაადგა სწორ გზას და აღარ იყო აუცილებელი სათანადო ყურადღების გამოჩენა, სათანადო რესურსების დახარჯვა იმ მიმართულებით, რომ მედია, არასამთავრობო ორგანიზაციები, სხვა ინსტიტუტები სათანადოდ განვითარებულიყვნენ. ჩვენ ეს დახმარება გვჭირდება ხელისუფლებასაც და არასამთავრობო წრეებსაც. ამიტომ ჩვენ მზად ვართ ამ მძიმე საქმისთვის და იმედი გვაქვს თქვენი დახმარების. დიდი მადლობა.